და უცხოეთში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები საქართველოში ამერიკის ახალმა ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა ფიცი დადო. სენატმა ნორლანდი საქართველოში ელჩის თანამდებობაზე 29 მარტს დაამტკიცა. სახელმწიფო დეპარტამენტში ფიცის დადების ტრადიციულ საზეიმო ცერემონიას ყოფილი ელჩები რიჩარდ მაილსი და უილიამ კორტინი წესრებოდნენ. სახელმწიფო მდივნის მოადგილე ბენსის თქმით, ნორლანდი თბილისში ელჩობის საუკეთესო კანდიდატია და პრეზიდენტ ობამას სრული მხარდაჭერა აქვს. ნორლანდმა კი აღნიშნა, რომ მოუთმელათელი საქართველოში ჩამოსვლას ულამაზეს ქვეყანაში, რომელსაც საუცხოო წარსული და იმედის მომცემი მომავალი აქვს. ალეპოში შეტაკებები არ წყდება, ასადის ჯარები ამბოხებულების პოზიციებს ვერტმფრენებით უტევენ, თუმცა 4-დღიანი შეტევა ამ დრომდე უშედეგოა. ასადის ჯარებმა სერიოზული ზიანი მიაყენა ოპოზიციის შეარაღებულ ჯგუფებს. ქალაქი ათეულობით ათასმა ადამიანმა უკვე დატოვა. შეერთებულმა შტატებმა და თურქეთმა გარდამავალი პერიოდისთვის ძალისხმევის გააქტიურებაზე მოილაპარაკეს, რაც ასადის გადადგომას ითვალისწინებს. პრეზიდენტი ობამა და პრემიერ ერდოღანი ტელეფონით ესაუბრნენ ერთმანეთს. ამბოხებულთა პოლკოვნიკი ამბობს, რომ ასადის ძალებმა ალეპოს სალაჰადდინის რაიონზე უარითქეს. სალაჰადდინზე გადის ის მარშრუტი, რომლის საშუალებითაც ამბოხებულები სამხრეთიდან შეიარაღებას და შევსებას იღებენ. ძლიერი შეტაკებები მოხდა ქალაქის დასავლეთ ნაწილშიც, სადაც სამხედრო საჰაერო ძალების დაზვერვის შტაბია განლაგებული. სამი დღეა რეჟიმი სალაჰადდინზე კონტროლის დამყარებას ცდილობს, მაგრამ ვერაფერი გააწყო. ციმე დანაკარგი აქვთ, როგორც ცოცხალი ძალის, ასევე ტანკებისაც. ვიბზუთ ყველა უბანში და წინას წავალთ. პარალელურად ეგვიპტეში არაბთა ლიგის წარმომადგენლები შეიკრიბნენ და ალეპოში ასადის მიერ ჩადენილ სამხედრო დანაშაულზე გააკეთეს განცხადება. ალეპოში სამწუხარო მოვლენები ვითარდება, რომელსაც სიტყვით ვერ აღწერ. ეს სამხედრო დანაშაულია, რომელიც საერთაშორისო სამართლის შესაბამისად უნდა დაისაჯოს. ძალიან შეშფოთებულები ვარ სირიაში არსებული ვითარებით. განვიხილეთ არსებული გამოწვევები. როგორც ელჩმა ელ-არაბიმ თქვა, ჩვენ მხარს უჭერთ გაეროს გენერალური ასამბლეის რეზოლუციას. ვიმედოვნებთ, რომ მეგობრები სირიის ოპოზიციაში სწრაფად იმოქმედებენ გარდამავალი გეგმის მიხედვით, რაც სირიელი ხალხისთვის ძლიერი სიგნალი იქნება. პარალელურად თურქეთი განაგრძობს ასადის რეჟიმის თანმიმდევრულ კრიტიკას. ათასობით თელტოლველი უკვე საზღვრის თურქეთის მხარეს ცხოვრობს. ირანმა, რომელიც დამასკოს ახლო მოკავშირეა, თურქეთი გააფრთხილა, რომ კონფლიქტში არ ჩაერიოს. ამის შესახებ სირიის სახელმწიფო გაზეთი ვათანი წერს. ნებისმიერი თავდასხმა სირიის ტერიტორიაზე სათანადო პასუხს მიიღებს და ამოქმედებს ირან-სირიის შეთანხმებას ერთობლივი თავდაცვის შესახებ, წერს გამოცემა. ოფიციალურმა ანკარამ კი საზღვრის მთელ პერიმეტრზე სამხედრო ქვედანაყოფები განალაგა. რუსი ოპოზიციონერის ლიდერის ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ სისხლის სამართლის კოდექსით საქმე აღიძრა. საგამოძიებო კომიტეტმა ალექსეი ნავალნის სხვისი ქონების მითვისების მუხლით ბრალდება წაუყენა. საუბარი ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითვისებაზე. გამოძიება ერთი წლის წინ დაიწყო, დანაშაულისთვის მაქსიმალური სასჯელი 10 წლის თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ნავალნი მის წინააღმდეგ წაყენებულ ყველა ბრალდებას უარყოფს ოპოზიციონერ ბლოგერს. საგამოძიებო კომიტეტში ქვეყნიდან გაუსროლობის ხელწერილი დააწერინეს. ხარკოვის სასამართლოში იულია ტიმოშენკოს საქმის განხილვა კვლავ გადაიდო. მიზეზი ამჯერადაც ექსპრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა გახდა, თუმცა დღეს ბრალდების მხარემ ტიმოშენკოს საავადმყოფოს პალატიდან პირდაპირი ვიდეო ჩართვა მოითხოვა, რაზეც დაცვამ კატეგორიული უარი განაცხადა. გერმანელი ექიმების თქმით, ექსპრემიერის სასამართლო პროცესს კიდევ ორი თვე ვერ დაესწრება. ხარკოვის სასამართლოსთან ტიმოშენკოს მხარდამჭერები დღესაც შეიკრიბნენ ყოფილ პრემიერ-მინისტრ 1990 წელს სახელმწიფოსაგან გადასახადების დამალვასა და დიდი რაოდენობით ფულის მითვისებაში ედება ბრალი. выгляде проведения судового заседания სასამართლო პროცესის ტელევიზიის ჩატარება იურიდიული თვალსაზრისით აბსურდია. ამას უკრაინის კანონმდებლობა არ ითვალისწინებს. პირიქით, კანონის მიხედვით ბრალდებული აუცილებელია პირადად წარდგეს სასამართლოში და არა ტელევიზიით ან საავადმყოფოს პალატიდან. проведения судового მიტრომნის ერთკვირიანი საერთაშორისო ტურნე არც ისე წარმატებული აღმოჩნდა. ლონდონსა და იერუსალიმში გაკეთებულმა განცხადებებმა პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი ერთგვარად უხარხულ მდგომარეობაში ჩააგდო. რომნიმ იერუსალიმს ისრაელის დედაქალაქი უწოდა, ლონდონის ოლიმპიადისთვის მსატყოფნა კი ეჩქვეშ დააყენა. ამის გამო პალესტინელებმა რომნი რასიზმში დაადანაშაულეს. სხრაგზის ოლიმპიურმა ჩემპიონმა მის გამონათქვევს ბავშვური უწოდა. ამაღელვებელი შეგრძნებაა იერუსალიმში ისრაელის დედაქალაქში ყოფნა. მით რომნის ამ განცხადებამ პალესტინელების რისხვა დაიმსახურა. რომნის განცხადება აშკარად ეწინააღმდეგება საერთაშორისო სამართლის ნორმებს და იმპოზიციას, რომ იერუსალიმი ოკუპირებული ქალაქია. ჩვენ უკვე შევეჩვიეთ ამერიკელი პოლიტიკოსების უპასუხისმგებლობას. ისინი ხმების მისაღებად უფლებებსა და სამართალს თელავენ. პალესტინელების შეშფოთება ამერიკელი სტუმრის კიდევ ერთმა განცხადებამ გამოიწვია. რომნიმ ებრაული და პალესტინური კულტურა ერთმანეთს დაუპირისპირა, რის გამოც იგი რასიზმშიც კი დაადანაშაულეს.
ჩემი აზრით, რომლის ამ რეგიონის ისტორიასა და კულტურაზე განათლება აკლია. მან თქვა, რომ ისრაელის კულტურა პალესტინურზე უფრო განვითარებულია. მსგავს განცხადებას რასინს უწოდებთ. ვიტრომნის გამონათქვამებს გამოხმაურება მოყვა ლონდონშიც. ბრიტანეთის დედაქალაქში ვიზიტისას მან ოლიმპიადისთვის ქალაქის მზადყოფნასთან დაკავშირებით ეჭვი გამოთქვა. რომნისგან ლონდონის ოლიმპიადის კრიტიკა ბავშვური სარციელია. ოლიმპიადის ისტორიაში ოლიმპიური თამაშები შეერთებულ შტატებში ყველაზე დიდი სკანდალი იყო და ახლა მოდის და არ სხვა კრიტიკებს. რომნის შეკითხვამ ლონდონის მერიც გააბრაზა. გავიგე ერთხმაწვილ სახელად, მით რომნის აინტერესებს ოლიმპიადისთვის მზადვარ თუ არა. მზადვართ, დიახაც მზადვართ. ერთკვირიანი ტურნეს დასასრულს პოლონეთში მით რომნიმ ჟურნალისტების შეკითხვებს თავი აარიდა. მისმა თანაშემწემ კი მედიის წარმომადგენლები უცენზურო სიტყვებით მოიშორა.